მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს კარტი. კლასიკური ტარო რაიდერ რეითი ასე თემაზე. რისი იმედიც გაქვთ? გამართლება, პერსპექტივა. Taros დავუსვავთ, ეს შეკითხვაც არ იქნება, ეს როგორ რაღაცაა, ცით, აი მტკიცებით ფორმაში. Პირველი, თქვენ მარტო არ ხართ და ამასთან დაკავშირებით რა სიტყვის ტარო დაადასტურებს თუ რას გეტყვით. Მეორე, ის თქვენზე ფიქრობს, ნახოთ, რამდენად დაადასტურებს ამას ტარო. Მესამე, ის სიკეთეს მოგიტანთ. Მეოთხე, თქვენ დაძრებით ამ განსაცდელიდან და ნახოთ შემდეგ როგორ რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ მართლაც დაძრეთ დაძრეთ ამ განსაცდელიდან. Მეხუთე, თქვენი მომავლით კმაყოფილი იქნებით. Ნახოთ ამასაც თუ დაადასტურებს ტარო. Მოკლედ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და გაიხაროთ, ჩემო კარგებო. Აბა ვნახოთ, რისი იმედიც გაქვთ? გამართლება, პერსპექტივა, მომავლის პერსპექტივა. კიდევ ერთი ავჩეხო ცოტა. აი ეს. დავიწყოთ. პირველი. თქვენ მარტო არ ხართ. აი აქ ჩანხართ, აი ესეთნაირად ნახეთ, კვერთხების დედოფალი. Როგორც ჩანს, ქალბატონის ვესაუბრები. Ну, მამაკაცების შემთხვევაში შეიძლება ასრულდეს ეს, იმიტომ რომ ენერგეტიკა ჩანს. ენერგეტიკა ძალიან ისეთი ბრძენი, სიბრძნე, დიპლომატია, წარმატება და აგრეთვე დასახული მიზნის მიღწევა, რაღაც ისეთი ხასიათი ჩანს ამ კარტში, ადამიანის ხასიათი, მტკიცე, რომ აი დამაბრკოლებელი რო არაფერი არ არის. Აბა ნახოთ, ესე იგი თქვენ მარტო არ ხართ. მარტო აქ როგორი სიტუაცია იცით? Მარტო არის, კი ბატონო, ეს ადამიანი უფრო მებრძოლი ადამიანი და მას არ ჭირდება არავინ. გესმით? არავინ არ ჭირდება, თუმცა ყოველთვის არის საჭირო, რომ გვერდით ვიღაცები ყავდეს, კეთილმოსურნე ადამიანები. Ამ ადამიანს არავინ არ უნდა, თითქოს არავის არ იკარებს, იმიტომ რომ თვითონ აქვს ეს პოტენციალი. სიბრძნე, ენერგია, გონიერება, სიძლიერე, მისტიურობაც. მეორე, ის თქვენზე ფიქრობს. აბა ვნახოთ, რამდენად დაადასტურებს ან უარყოფს ტარო ამ აზრს. ის თქვენზე ფიქრობს. ის თქვენზე ფიქრობს. ნახეთ? თქვენი პირადი საკითხები ამოვიდა აქ. ჩაფიქრებული პიროვნება, ის თქვენზე ფიქრობს. Და სხვათაშორის ძალიან კარგად ფიქრობს ის თქვენზე. Კარგი აზრებით, კარგი განწყობით ფიქრობს, გესმით? აი კარგი განწყობით, რომ მას აქვს გეგმა, მიზანი თქვენთან დაკავშირებით, რომ ერთად იყოთ, სულ თქვენ გვერდით გედგათ და ასე შემდეგ. მისი განწყობა არის ფრიად ძალიან მშვიდობიანი და ძალიან კარგი. ის თქვენზე ფიქრობს. რა თქმა უნდა, ის თქვენზე ფიქრობს. მესამე, ის სიკეთეს მოგიტანთ. აბა ვნახოთ, რამდენად დაადასტურებს ან უარყოფს კარტი ამას, ამ აზრს. ის სიკეთეს მოგიტანთ. ის სიკეთეს მოგიტანთ. ეხლა ნახეთ როგორი რაღაცა, აქ ძალიან ისეთი მიჯაჭულობა ჩანს თქვენი. ერთმანეთზე მიჯაჭულობა, ეს არის დიდი გრძნობა, დიდი სიყვარული. კი ბატონო, კი ბატონო, ნახეთ როგორი სიყვარული ჩანს მისგან. Демонурат. Эхо нахит ра ари, эхо аман ки ар шегашино там демонма. Эс арис упро сисусте. Эс арис сисусте, дамокидебулеба, ертманетце дамокидебулеба. Ткен ертманетис гареше верцлебт. Эсэц гадачэрбули арафери арварга. Зомиереба джобия, хо? Зомиереба. Сисусте чанс ак гзнобебис, диди сихварули, диди дамокидебулеба, диди митшева. Месаме. Ის სიკეთეს მოგით, არა, ის სიკეთეს მოგიტანთ იყო ეს. თქვენ დაძრებით ამ განსაცდელიდან. აბა ვნახოთ ერთი. Რა განსაცდელიც არის თქვენთან ეხლა? კითხოთ კარტს. Რამდენად ადასტურებს ამ აზრს, რომ თქვენ დაძრებით ნამდვილად ამ განსაცდელიდან? შეხედოთ ერთი. Რამდენად დაძრებით თქვენ ამ განსაცდელიდან? მეოთხე. კი ბატონო,
დაძრებით. Განსაცდელით თქვენგან გავა, გადის თქვენგან. Ზურგს გაქცევთ და გადის, გადადის წარსულში. Განსაცდელი, რომელიც ჩანს აი აქ თქვენთან მიმართებაში, გადადის წარსულში. Ვნახოთ ისე შევეკითხოთ, რა განსაცდელზეა საუბარი. Რა განსაცდელზეა საუბარი? Mă îngonez upro jamtelobis tema, upro chirurgia, chirurgiul sagitrebia, jamteloba homarari, es erti, meore, șelba congratule pironeb an sasamartlo sagitri, os, sasamartlo sagitri, an poliția stan condetarat, ai justiția, anom de bloba, an jamteloba, chirurgia, ai ragat eseti. Განსაცდელიდან დაძრომა ნიშნავს იმას, რომ თქვენ დაძრებით განსაცდელიდან, ასე პირდაპირ მნიშვნელობით გადიხართ, თვითონ განსაცდელი გადის ან თქვენ გადიხართ ამ განსაცდელიდან. Მოკლედ, განსაცდელიდან თავის დაღწევაც ჩანს, თქვენ მომავლით კმაყოფილი იქნებით. Ნახოთ, როგორ დაადასტურებს ამას ტარო. Რამდენად იქნებით თქვენ კმაყოფილი მომავლით? Თქვენ მომავლით კმაყოფილი იქნებით. Გაჩვენოთ. Მე არ ვიცი ახლა თქვენ რას ნატრობთ, რას ფიქრობთ, მაგრამ აი თქვენი მომავლით კმაყოფილება გამოჩნდა. Ტუზის კვერთხები. Სამყარო გთავაზობთ დიდ სიკეთეს, სურვილის ასრულებას. Სურვილის ასრულებას, ეს იცით როგორი რაღაცაა, რომ აი რაღაცა რო დაგიბრუნდებათ, აი რაღაცა აღფრთოვანებული რო იქნებით, ჩემოკარგო, რაღაცნა ბედნიერად რო გრძნობთ თავს, რომ აი ეს მოვიშორე, აი ეს პრობლემა მოშორდა, ეს პრობლემა წარსულშია და რაღაც მიზნების მიღწევა, რაღაცა გეგმების ასრულება, რაღაც სურვილების ასრულება. აი ესეთი ჩანს თქვენი მომავალი სამყარო, გთავაზობთ აი ამას, სურვილის ასრულებას. Da, ხთვის მადლს. Ai ese. Ეხლა კიდე დავამატოთ ცოტა, იმიტომ რომ ცოტა მოკლე ვიდეო გამოგვივიდა, მეტი ვილაპარაკოთ. Პირველი, რა იყო, თქვენ მარტო არ ხართ. Კი ბატონო, აბა ვნახოთ ეხლა, აი თქვენს გვერდით ვინ ჩანან, როგორი ადამიანები ჩანან თქვენს გვერდით. თქვენს გვერდით როგორი ადამიანები ჩანან? Თქვენს გვერდით ჩანან ძალიან ისეთი ბევრი ადამიანები, რომლებიც გვერდში გიდგანან. Ჩემოკარგებო, გვერდში გიდგანან. Ეს ადამიანები თქვენ გაძლევთ მიმართულებას, თქვენ გაძლევთ გეს. Ეს ადამიანები რომ არა, თქვენ ალბათ დაიკარგებოდით. დაიკარგებოდით, არ ვიცი, მართლა რეალურად დაიკარგებოდით, იმიტომ რომ ეს ადამიანები თქვენ გაძლევთ სიმტკიცეს, სწორ აზრს, სწორ აზროვნებას და სწორი ნაბიჯების გადადგმის უნარებს. თუმცა თვითონ ძლიერი ჩანხართ, მაგრამ ძლიერი ადამიანებიც ხანდახან ხდება ისე, რომ რაღაც მომენტში შეიძლება სუსტად იგრძნოთ თავი, იმიტომ რომ ჩვენ რობოტები არ ვართ. Გვაქვს ემოციები, გვაქვს გრძნობები, ხო? Რაღაცა სიტუაციაში ცოტა შეიძლება ცოტა ისეთი მერყეობა ვიგრძნოთ, სისუსტე ვიგრძნოთ და ამ დროს აი ეს ადამიანები ჩვენ გვიდგანან გვერდით და ეს უკვე ძალიან კარგია. მეორე, ის თქვენზე ფიქრობს. Აბა ვნახოთ ერთი აქ რა ჩანს. მასზე. Ის თქვენზე ფიქრობს. თქვენზე ფიქრობს, შემოკარგო, აბა რა? ნახეთ, აი. თქვენ ძალიან მოსწონხართ მას და ფიქრობს თქვენზე. თქვენს გარდა სხვა არავინ არ უნდა. მოხიბლულია თქვენით, თქვენი გარეგნობით, თქვენი აზრებით, თქვენი სულით, თქვენი გულით. თქვენც ასევე. Unda gauptkhildet am urtiertobas. Eloliavot. Imitom rom es adamiani dasakargi ar ari. Mesame, is siketes mogitant. Ak chans am pirovnebis gznobebi. Da misi damokidebuleba tkvenze, sisustea es. Zalyan zalyan uqarkhart, zalyan damokidebulia tkvenze. Aba vnakhot, is siketes mogitant.
Sigetes mogitan daba ra. Titon zalen ketili adamiani, zalen suptasulis adamiani. Mastan urtiertoba ეს უკვე არის თქვენთვის სიკეთე. Რატომ იცით? Ორი ადამიანის ურთიერთობის დროს ხდება ურთიერთგაცვლა ბიოველის, ენერგიების გაცვლა, გამოცვლა ხდება. Და აი ამ ადამიანთან ურთიერთობა თქვენ არ გამშვიდებთ, არ გაწყნარებთ. Აუცილებლად იგრძნობთ მასთან ურთიერთობის დროს რაღაცა სიმსუბუქეს, რაღაც სულიერ სიმდიდრეს. Იმიტომ რომ ეს პიროვნება არის ძალიან ისეთი ბავშვით სუფთასულის. Სამყაროს უყვარს ეს ადამიანი ძალიან და უფრთხილდება. Და მასთან ერთად თქვენს გიფრთხილდებათ, იმიტომ რომ ამ ადამიანისგან გადმოდის თქვენზე რაღაც ისეთი ღვთის მადლი, რაღაცა დიდი სიკეთე. Გაუფრთხილდით ამ ადამიანს. Და შემდეგი შეკითხვა ისევ დავსვათ აი აქ, ეს არის ბოლო, მეხუთე, თქვენი მომავლით კმაყოფილი იქნებით. Კიდევ მეტი ვთქვათ, აბა რაღაცა. Თქვენი მომავლით კმაყოფილი იქნებით. Რამდენად ჩანს ეს რეალობაში, ხო? Რამდენად ჩანს ეს რეალობაში? თქვენი მომავლით კმაყოფილი იქნებით. Წარსულში გადადის ყველანაირი, აი რას კი გახსოვთ, უარყოფითი, ვიღაცისგან ვერაგული ნაბიჯები, აი ეს ყველაფერი მთავრდება. Აი ნახეთ, აი მეოთხე. Თქვენ დაძრებით ამ განსაცდელიდან. Აი ეს განსაცდელი გამოჩნდა აი აქ. Თქვენი მომავალი იქნება ძალიან ისეთი გაფილტრული, ძალიან გაწმენდილი უარყოფითი მოვლენებისგან და მოდის წინაპლანზე აი ეს თქვენი მომავალი კარტმა დაინახა ასეთნაირად. Მოკლედ ძალიან კარგი ინფორმაცია იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა მიყურებთ თქვენ. Visați a interesat dar gaico, risi imediat scăgut, este ramdinat asrul de baie, este oara, gamart leba concretul situația și perspective bi, tkveni momavali. Ai ese, ai am temepse, visa ubret. Didi madloba ce mă mego prepu, achetan și emitilia mi ramdini mi arcani am o vihoda și evad ginut programa. Tkvent vis, samu malot, ai nahet, est kvenhart. Est kvenhart. Est kveni partniori. Ეს ამ პარტნიორის სურვილი, თქვენთან ყოფნის, თქვენთან ბედნიერების. ესეც მომავლის კარტი. Აი ნახეთ და შედგა ფორმულა მომავლისთვის პროგრამა. Აი. ეხლა ეთქვით პროგრამა თუ ფორმულა. Რა ვიცი, თუ გინდათ ფორმულა და არ ქვით, თუ გინდათ პროგრამა. Იმიტომ რომ თითოეულ არგანს აქვს თავისი ნუმერაციაც. Მოკლედ პროგრამა. Ai, მომავლის პროგრამა თქვენთვის. Ai, ესე, მშვენიერია. Მშვენიერი ინფორმაცია. Შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Am informații თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. 599 577 343. Აი ესე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ და დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ჩემო მეგობრებო, მოკლედ მინდა გისურვოთ სიკეთე, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ყველაფერი ისე ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.